სოფლის მეურნეობისა და ეკონომიკის მინისტრები ჩაის მწარმოებელ ჩინური კომპანიის წარმომადგენლებს შეხვდნენ. ოთარ დანელიამ და დიმიტრი ქუმსიშვილმა ჩაის პლანტაციების რეაბილიტაციის სახელმწიფო პროგრამაზე ისაუბრეს. შეხვედრაზე ჩინური კომპანიის პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ ჩაის მწარმოებელ უმსხვილეს ჯგუფს წარმოადგენს და ჩაის გადამამუშავებელ 99 ქარხანას აერთიანებს. სახელმწიფო შეიმუშავა ჩაის რეაბილიტაციისა და აღდგენის პროექტი. ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ ბუნებრივია ვცდილობთ მაქსიმალურად ვითანამშრომლოთ ისეთ ქვეყნებთან, რომელსაც აქვს ჩაის წარმოების ტრადიცია. ბუნებრივია ჩინეთი არის ლიდერი ამ კუთხით. რაც ყველაზე საინტერესოა, ეს გახლავთ ის, რომ არამხოლოდ არსებულის რეაბილიტაციის შესაძლებლობები, არამედ ახალი ჯიშების შემოტანაც კი იგეგმება საქართველოში. ჩვენ შევხვდით ჩინეთიდან ჩამოსულ კომპანიას და მის ხელმძღვანელობას, რომლებიც ჩინეთის ბაზრის 15-20%-ამდე ფლობენ. აქვს ძალიან კარგი წინადადებები იმისათვის, რომ რეალურად მოხდეს არსებული ჩაის პლანტაციების აღდგენა და ასევე გარდა ძველი კულტურებისა, ძველი ჯიშებისა, ახალი უფრო მაღალი ღირებულების ჯიშების შემოტანა მოხდეს.